შემოდგომა მაყურებლებო და ნახეთ როგორია შევაფასეთ. მე 9 ქულას ვუწერ. ესე იგი, კომენტარებში არ დაწეროთ რომ საიდან დაჰოსტე, ეს დავჰოსტე რა გავაკეთე სერვერ პროდან, რადგან ძალიან მიყვარს. ესე იგი, პლაგინებს და განახებ, პლაგინები მაქვს. ესე იგი, Click წარბს რო ვქნი, მაგით წანდ, one წანდ. ეს არის რომ რაღაცებს არ რო კლაიმოვენ და რაღაცებს, მაგრამ მე არ გამომდის რაღაცა წანდ რაღაც ესეთი წერ, მაგრამ სახელებს ვურჩევ, მაგრამ არ აკეთებს. Clear luck, ესე იგი, მაგალითად გავაგდე აქ ესეთი, აქ და ვწერ lag clear. აი გაქვს რა ექვსი ნივთი, მაგრამ სინამდვილეში ერთი და ვაქვს. მეც ეგ მიკვირს. ეს პერმისიონი ვერ ვაკეთებ, packs, ხო ვწერ packs, ვიც user. დამწერთ რა კომენტარებში თუ არ შეწუხდებით და FreeSync. ესეც აი რა გავაკეთეთ, წარ free. აი ესეც ასე ეს არის ხის ხმლები. ეს არის ოქროს ისა ხმალი და ეს არის დამავიწყდა სიტყვები ვაფშე. ეს არის ქვის აუ ჩემი დამავიწყდა ქვის აუ რა დამიმართა ქვის აუ ეს აი ქვის sword და ესეც iron sword-ი, რკინის sword-ი და ეს არის diamond-ის sword-ი. ესე იგი აუცილებლად მივამატებ შემდეგ ვიდეოებისთვის და მოდი სულ ეს იყო, ავიდეთ დაახლოებით 9 ლაიქზე, მეც არ ვითხოვ. მერე თუ ავიდეთ 9 ლაიქზე, ავიდეთ 10 ლაიქზე და მერე ავიდეთ 12 ლაიქზე. ესე იგი გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, სულ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.